ამ წუთებში სასტუმრო რედისონში ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტი 6-თვიანი მუშაობის ანგარიშს წარადგენს. დეპუტატების საქმიანობის შედეგებს კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია დღეს დილიდან აცნობს მედიის წარმომადგენლებს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წევრების ამ წევრებს აქციით დახვდნენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების ერთი ნაწილი. ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე მუშაობს დილიდან რედისონში. გვანცა, დასრულდა თუ არა კომიტეტის სხდომა და რა საპროტესტებენ არასამთავრობოები? სასტუმრო რედისონთა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა 17 მაისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის მიერ შემუშავებული პროექტი გააპროტესტეს. აქციის მონაწილეები შეკრებაზე ტაბურეტებით და ტრანსპარანტებით ხელში მივიდნენ. მათი განცხადებით, პროექტში არასწორად არის ასახული 17 მაისს განვითარებული მოვლენები. აქციის მონაწილეებთან შეხვედრაზე გავიდა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გედევან ფოფხაძე. მათ ახალ შეხვედრა და პრობლემებზე მსჯელობა შესთავაზა. აქცია უკვე დასრულებულია, ის დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას რამდენიმე ათეული ადამიანი ესწრებოდა. აბურეც უკვე დიდი ახსნა აღაჭირდება 17 მაისის მერე. ეს გადაიქცა ძალადობის სიმბოლოდ ბევრი ადამიანისთვის ყოველ შემთხვევაში, რომელიც გამოიყენეს მშვიდობიანი ადამიანების დასარბევად. და დღეს ჩვენი პროტესტი სწორედ ამ მოვლენას უკავშირდება. ეს არის ბატონ გიორგი გაბედავას და ყველა მისი მხარდამჭერის თანამოაზრის საყურადღებოდ, რომელიც ამბობს შერერთი, რომ მისი ვარი იყო ამ სიაში და ყალბი იყო, იმიტომ რომ მას ხელი არ მოუწერია ბუნებრივია. მას და მის ყველა მხარდამჭერს თანამოაზრეს მინდა უთხრა, რომ ამდილითაც შევამოწმე. სიაში ვარ სულ სამი გაბედავა, ბატონი გიორგი სიაში ნამდვილად არ არის. მე ვარ ერთ-ერთი მიჩნეული მაქვს ჩემი სიითი ნომერი. განხილვა არ დამთავრებულა და მოვიდნენ, შეუძლიათ ნებისმიერი ფორმით მიიღონ ამ განხილვაში მონაწილეობა და თავისი განსხვავებული მოსაზრება წარმოგამოხატონ. 17 მაისს განვითარებულ მოვლენებზე საუბარი ანგარიშის წარდგენისასაც შეეხო. შეხვედრაზე დაამსწრეს საპარლამენტო უმცირესობის წევრ ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით კომიტეტმა 17 მაისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და ასევე რელიგიურ კონფლიქტებთან დაკავშირებით არასათანადოდ იმუშავა, თუმცა ამ აზრს არ ეთანხმება კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია. მისი განცხადებით 17 მაისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით საბოლოო დასკვნა ახლა მზადდება და მიმდინარეობს მუშა პროცესი, რაც შეეხება რელიგიურ კონფლიქტებს, ინციდენტი და რამდენიმე დღეში მეორე მხარის წარმომადგენლებთან შედგა შეხვედრა და პრობლემები უკვე გადაჭრილია. შეა საჩნია განსხვავებული მოსაზრება კომიტეტის უმრავლესობისაგან ამ საკითხების ჩამოთვალის შემდეგ. კარგად არის ცნობილი, ეს გახლავთ პოლიტიკურისა და პოლიტიკური ზემოქმედების საკითხის მიმიჭების, სტატუსის მიმიჭების საკითხი. ეს გახლავთ 17 მაისს დარბევის შედეგად გადარავლებული პირების უფლებების დარღვევის ფაქტებზე არასათანადო რეაგირება კომიტეტის მხრიდან, მუსლიმი რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლების უფლებების დარღვევის ფაქტებზე სამწუხაროდ ასევე კომიტეტის არასათანადო რეაგირება. ვერ მივიღებ ამ შეინიშნოს თუ საყვედურს, რომ ამ მხრივ კომიტეტმა არ იმუშავა პირიქით. პირველივე შემთხვევა, რომელიც დაფიქსირდა გურიაში, სადაც იყო ერთ-ერთ სოფელში ნიგზიანში შეიქმნა რაღაც კონფლიქტის კერა. მე პირადად ვიყავი ჩასული იქ და მე პირადად შევხვდი. რაც შეეხება 16-17 მაისის მოვლენებს, ამაზე შეიძლება მკითხები თუ იქნება, ამას მე მოგვიანებით შევეხები. კომიტეტის დასკვნა არ დაუსრულებია, მუშა პროცესი მიმდინარეობს. ჩვენ ამ მოვლენებთან დაკავშირებით ხაშოს ქავატონმა ჩიორა მითხოვა, რომ კომიტეტზე ყოფილიყო ეს საკითხი განხილული და რომ დასვა ეს საკითხი, მერე არ დაელოდა ამ საკითხის განხილვა, ესე დატოვა ხდო. ფორცლად ანგარიშის შესახებ ანგარიშის წარმოდგენისას გაირკვა, რომ 6 თვის განმავლობაში კომიტეტში 6000-ზე მეტი განცხადება შევიდა, რაც პარლამენტში შესული განცხადებების 42% წარმოადგენს. ეკა ბესელიას განცხადებით სწორედ ეს რიცხვი ცხადყოფს კომიტეტის მუშაობას და იმ ფაქტს, რომ წინა ხელისუფლების პერიოდში ადამიანის უფლებები ტოტალურად ირღვეოდა. მისივე განცხადებით, დიდი განცხადებების შესული განცხადებების დიდი ნაწილი სწორედ წინა ხელისუფლების დროს ჩადენილ დანაშაულს ეხება. რაც შეეხება კომიტეტის მიერ უწყებებში გაგზავნილ განცხადებებს, ეკა ბესელიას განცხადებით ყველაზე ნაკლები რეაგირება პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან და იუსტიციის უმაღლესი საბჭოსგან იყო. ჩვენ მივიღეთ 6000 განცხადება და საჩივარი. ამ დროისთვის აჭარბებს ის 7000. და მთლიანობაში პარლამენტში შემოსული მთელი განცხადებების და საჩივრების 42% არის სწორედ ჩვენს კომიტეტს. ეს ციფრი უკვე თავისთავად ნიშნავს იმას, რა ტიპის მოცულობით სამუშაო ტარდება კომიტეტში და როგორია მოლოდინი და რამდენად
ბევრია პრობლემა, რომელიც დაგროვდა ბოლო წლებში, სწორედ იმიტომ, რომ ტოტალურად ირღვეოდა ადამიანის უფლებები წინა ხელისუფლების პერიოდში. ანგარიშის წარდგენას არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები ესწრებოდნენ. კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, ეკა ბესელია ამბობს, რომ 6 თვის შემდეგაც არ იკლებს შესული საჩივრების რაოდენობა. მისივე თქმით, ეს ფაქტი ადასტურებს იმას, რომ ყველა განცხადების დაკმაყოფილება მოკლე დროში ვერ მოხერხდება. იგი მადლობა, გვანცა პაპავაძე საუბრობდა სასტუმრო რედისოიდან.